წირი შემდგომ საუბრობთ ხოლმე გულსფერად, გულახდილად. ახლა მე მინდა ვისაუბრო ქრისტიანულ ოჯახზე. აი როგორი უნდა იყოს ქრისტიანული ოჯახი, რა პრობლემები დგას ხოლმე ხშირად ოჯახში და როგორ უნდა გადავწყვიტოთ ეს პრობლემები. უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ დასაბამიდან, პირველი ადამიანიდან, პირველი ოჯახიდან. როდესაც შექმნა ღმერთმა ადამი, შემდგომში ამბობს უფალი ასეთ სიტყვებს, რომ არ არის კარგი ადამიანის მარტოყოფნა და მისი გვერდიდან ქმნის ევას. აი ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ცხოველები ღმერთმა გაამრავლა, დედალიც და მამალიც ამ შემთხვევაში დედლიც და მამლიც გამრავლდნენ თავისთავად. არცეთი არ გამრავლებულა ვინმეს გვერდისგან. აი მაგალითად დედალი ცხოველი არ გამრავლებულა მამლი ცხოველისგან. მხოლოდ და მხოლოდ ადამიანი, მხოლოდ და მხოლოდ ევა ხდება ადამის ნაწილი, ხდება ადამის გვერდიდან გამოღებული, რაც კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ ეს არის ერთობა. ერთობა, რომელზეც შემდგომში მაცხოვარი ამბობს, ამიერიდან იგინი აღარ არიან ორ, არამედ ერთ. და რა იყო ამ პირველი ერთობის მთავარი აზრი, რომ ისინი ყოველივე საქმეში ყოფილიყვნენ შეთანხმებული. აი შეხედეთ ბოროტის მზაკობა რაში იყო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატო არ ცდილობს ბოროტი მაშინ დაამარცხოს ევა, მაშინაც ცნოს ადამი და ევა, როდესაც ისინი ერთად არიან. იმიტომ რომ ეშმაკმა ყველაზე კარგად იცის, რომ ერთობაში არის ძალიან დიდი ძალა. აქედან გამომდინარე ეშმაკი ელოდება ჟამს, როდესაც ევას ნახავს მარტო. რადგან როდესაც ოჯახის რომელიმე წევრი არის მარტო დარჩენილი, ამ შემთხვევაში ან ცოლი, ან ქმარი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ცოლი ევა, როდესაც მარტოა დარჩენილი, უფრო ადვილია მარტო ადამიანის ცნობა. აქედან გამომდინარე, სწორედ როდესაც მარტო ნახა ევა, სწორედ მაშინ მივიდა მასთან სასწაულად და ევაც შეხედეთ, მარტო იღებს გადაწყვეტილებას, არ ეკითხება ადამიანს. მიიღებს გადაწყვეტილებას და უკვე მიღებულ გადაწყვეტილებას დაშვებული შეცდომას ამცნობს ადამიანს. ამიტომაც, როდესაც ოჯახი იქმნება, ამ ოჯახის უპირველესი მიზანი უნდა იყოს ერთობა. რადგან ერთობის ნებისმიერი დარღვევა გამოიწვევს ძალიან ცუდ შედეგს და ძალიან ფატალურად დამთავრდება ყველაფერი, როგორც ეს მოხდა ადამის და ევას შემთხვევაში, რადგან როდესაც ევა ნახა ბოროტმა მარტო, მაშინ შეძლო მისი ცნობა და ევას შეცდომა სწორედ ის იყო, რომ ევამ არ კითხა ადამიანს, ევამ ადამიანის გარეშე მიიღო გადაწყვეტილება, თორე ევას რო ადამიანისთვის ეკითხა, რა იქნებოდა ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ყოველ შემთხვევაში, რადგან არ კითხა, მოხდა პირველი დაცემაც, მოხდა პირველი შეცვლებაც და აი შეხედეთ, უკვე 60-დან, როდესაც ღმერთმა გამოაძევა ადამი და ევა, 60-დან გამოძევებული ადამი და ევა პოულობენ იმ ერთობას, რომელი ერთობაც 60-ში დაერქვა. ეს რაც გვასწავლის. ხშირად ადამიანები, ოჯახის წევრები, ან ცოლი, ან ქმარი ფიქრობს, ამ ქვეყნიურ კულტურაზე ფიქრობს, რომ მატერიალურში დაინახოს ბედნიერება და მატერიალურში ეძიებს ბედნიერება. მაგრამ აი შეხედეთ პირველი ოჯახის მაგალითზე, თურმე მატერიალურში ბედნიერება არ ყოფილა. როგორ ფიქრობთ, 60-ში რაიმე მატერიალური ადამიანს და ევას აკდა? არც არაფერი არ აკდა. მაგრამ აი 60-ის მიღმა შეძლეს მათ იმ ერთობის შენარჩუნება, რა ერთობაც 60-ში ვერ შეძლეს. ეს იმას ნიშნავს, რომ არ აქვს მნიშვნელობა ოჯახი ღალებ ფოხში იქნება თუ მდიდრულ სასახლეში. დიდძალი თანხა იქნება თუ მცირედი ფული. იმიტომ რომ ადამიანის ბედნიერება მის სულშია. ადამიანი საკუთარ სულში პოულობს ბედნიერებას და სულში ნაპოვნი ბედნიერება კი სამარადისოა. მატერიალური ბედნიერება დღესგან ხვალ არ გექნება. მატერიალური ბედნიერება ვერასდროს ვერ მოგცემს იმ შედეგს, რა შედეგსაც სულიერი ბედნიერება გასცემს. აქედან გამომდინარე, აი ხშირად ქრისტიანებს გვაბრალებენ, ხშირად ეკლესიას აბრალებენ, რომ თითქოს მართლმადიდებლობა ხადაგებს, რომ კაცი ოჯახში უნდა იყოს დიქტატორი. ესეთი არ არის. აი შეხედეთ, რა საოცარ სქემას, რა საოცარ სისტემას გვაძლევს ქრისტიანული ეკლესია ოჯახის მოწყობისა. ეს არის სიყვარულის სისტემა. რას ნიშნავს ეს? აი მაგალითად, რა ჭირდება კაცს ყველაზე მეტად? კაცს ჭირდება ყველაზე მეტად სიძლიერე. ხოლო ქალს რა ჭირდება ყველაზე მეტად? სიფათიზე და სინაზე. ნახეთ, რას ამბობს მოციქული, რას ეუბნება ქმრებს. მოიგრძით თქვენ ცოლებს ისე, როგორც უმჭიფრეს ჭურჭელს, ან როგორც უსათუთეს ჭურჭელს. ახლა წარმოიდგინეთ, კაცი, რომელიც ცოლს ექცევა როგორც უსათუთეს ჭურჭელს. და ამ დროს რას ეუბნება ცოლს, რომ დაემორჩილენით თქვენ ქმარს. რომელიც ცოლი არ დაემორჩილება იმ ქმარს, რომელიც ქმარიც თავის ცოლს ექცევა როგორც უსათუთეს ჭურჭელს. ამბობს პავლე მოციქული, კაცი ქმარი თავია ცოლისა, როგორც ქრისტეა თავი ეკლესიისა. რას ნიშნავს ეს? რა გააკეთა ქრისტემ ეკლესიისგან? ადამიანი გახდა, დაითმინა ჯვარცმა, დაითმინა ნერწყვლა, დაითმინა უამრავი კვეთრება და ყველაზე მთავარი, საკუთარი სისხლით დაამოწმა ეკლესიისადმი სიყვარული ქრისტემ.
და ქმარი, რომელიც საკუთარი ცოლისთვის დაითმეს ჯვარცმის, საკუთარი ცოლის სიყვარული, საკუთარი მზად არის იმისთვის, რომ საკუთარი ცოლის სიყვარული დამოწმოს საკუთარი სისხლით, ასეთი ქმრის მორჩილი, რომელიც ცოლი არ იქნება, რომელიც ცოლი არ იქნება, ასეთი ქმრის მორჩილი და რომელიც ცოლი არ იფიქრებს იმას, რომ ამ ქმარს ასე ამოროს, ქმარს, რომელიც მთელი თავისი ცხოვრებით ცდილობს, რომ ცოლს ისე მოექცეს, როგორც უსათვით ერთ ჭურჭელს, ცოლს ისე მოექცეს, როგორც გააკეთა ქრისტემეს ეკლესიისთვის, ანუ თავი გაწიროს ცოლისთვის. აქედან გამომდინარე, ხშირად საუბრობენ კაცებზე, როგორც დიქტატორებზე ოჯახში და ხშირად ამას ქრისტიანობასაც მიაწერენ. ეს ასე არ არის. ქრისტიანობა აი ამ სიყვარულის სისტემას გვაძლევს. რა სისტემაა ეს? ქმარი ისე მოექცეს ცოლს, როგორც ქრისტე მოექცა ეკლესიას. ანუ თავი გაწიროს მისთვის და გააკეთოს ყველაფერი, რომ ცოლი ყავდეს ბედნიერი, ხოლო ცოლი ისე მოექცეს ქმარს, რომ ასე ამოვნოს და ბედნიეროს იმით, რომ იქნება მისი მორჩილი, რადგან კაცს ყველაზე მეტად ჭირდება სიძლიერე, ქალს კი სიფაგიზე. და თუ კაცი მიცემს ქალს სიფაგიზეს, ქალიც აუცილებლად მიცემს კაცს სიძლიერეს და ამით აი ეს სიყვარულის სისტემა, რომელიც ქრისტიანობამ ჩამოაყალიბა, იქნება ურყეველი. ხშირად ხდება ოჯახში უამრავი პრობლემები, მაგრამ პრობლემის მთავარი მიზანი არის ის, რომ პრობლემის აღმოსაყრელად უნდა ოჯახმა დაიწყოს ფიქრი, რომ ერთობა არ დაინგრეს, როგორც წერან თქვით. არ შეიძლება ოჯახის რომელიმე წევრმა მარტო მიიღოს გადაწყვეტილება, რადგან შეუთანხმებლობა ყოველთვის იწვევს სურჩედებს. აი რადგან ოჯახი, ქალი და კაცი არის ერთი სხეული, ერთ სხეულად უწოდებს მას ეკლესია და ერთ სხეულად უწოდა ქრისტე მათ, რადგან ისინი ერთი სხეული არიან, აქედან გამომდინარე, აი როგორ ფიქრობთ, მაგალითად, სხეულის რომელიმე ორგანოების შეუთანხმებლობა რას გამოიწვევს? აუცილებლად ადამიანის სიკვდილს. ხო, აი მაგალითად, თუ ღვიძლმა შეწყვიტა ფუნქციონირება, აუცილებლად გაჩერდება გულიც. და თუ გაჩერდა გული, აუცილებლად გაჩერდება ღვიძლიც. აქედან გამომდინარე, რადგან ოჯახიც, ქალის და კაცის, ცოლის და ქმარის არიან ერთი სხეული, თუ რომელიმე მათგანი შეუთანხმებლად მიიღებს გადაწყვეტილებას, აუცილებლად ძალიან დიდი საფრთხე დადგება იმისი, რომ ოჯახი დაინგრეს. ამიტომაც, როგორც სხეული მოქმედებს შეთანხმებულად, ასევე ერთ სხეულად უნდა მოქმედებდეს ცოლიც და ქმარიც. ხოლო მათი სიყვარული უნდა იყოს ურყევი. აი მაგალითად, ერთი ძველი პატერიკია და ძალიან საინტერესო პატერიკია. ორი ოჯახი იყო. ერთი ოჯახი ყოველთვის ორივე ოჯახს ძალიან უყვარდა ერთმანეთი. ძალიან უყვარდა, მაგრამ ერთი ოჯახი ყოველთვის ჩხუბობდა. და ყოველთვის მათი ოჯახიდან გამოდიოდა დიდი ყვირილის ხმა, ყოველთვის გამოდიოდა დიდი ჩხუბი, ყოველთვის ისმოდა დაპირისპირება, ხოლო მეორე ოჯახიდან ყოველთვის სიმშვიდე და სიწნარე გამოდიოდა. ყველას უყვირდა, ამ ხმარს უყვირდა პირველ რიგში, სადაც ეს ჩხუბი იყო, როგორ ახერხებდა მეორე ოჯახი ასეთი სიმშვიდის შენარჩუნებას და წავიდა ამის სანახავად. წავიდა და ყური დაუდგო და შეესრო ესეთ ფაქტს, რომ როდესაც ხმარმა გაიარა, მაგიდიდან ვაზა გადმოაგდო შემთხვევა. და როგორც კი ვაზა გადმოაგდო, ცოლს მიუბრუნდა და თხოვა, რომ მაპატიეო, თხოვო მაპატიე, ჩემი ბრალიაო, ცუდად გავედრო. და ცოლი ეუბნება, არა, შენი რა ბრალია, ეს ვაზა მე დავდია ცუდად, მე მაპატიეო. და ეს ქმარი მოდის უკან სახლში და თავის ცოლს ეუბნება, ცოლი ეკითხება, რა გაიგე, რატო არის ისინი მშვიდად? და ქმარი ეუბნება, იქო ორივე მტყვანია, ჩვენ კიდე ორივე მართალი ვართ. აქედან გამომდინარეო, იმ ოჯახში ყოველთვის სიმშვიდეა, იმიტომ იქ ორივე მტყვანია, იმათ ისე უყვარდათ ერთმანეთს, ისეთი დამოკიდებულება ჰქონდათ, რომ ცდილობდნენ ერთმანეთი არ გაენაწყენებინათ. ამიტომ ყოველთვის ნებისმიერ შეცდომაზე, შეცდომა თავისი მიერ იყო დაშვებული თუ მისი მეუღლის მიერ, შეცდომას და პატიებას იკეთებდნენ და ამით სულიერ სიმშვიდეს პოულობდნენ. მეორე ოჯახში კი ყოველთვის დაპირისპირება იყო იმის გამო, რომ იქ ორივე მართალი იყო. აქედან გამომდინარე, ოჯახის რომელიმე წევრმა უნდა ეცადოს, რომ ყოველთვის დათმოს იქამდე, სათამდე შესაძლებელი გახდება